იუსტიციის სამინისტრო ახალგაზრდებს ქართული კანონმდებლობისთვის ინოვაციურ პროექტს არასრულწლოვანთა მართლმსაჩულების კოდექსს აცნობს. იუსტიციის მინისტრი თავად კილაძის უნივერსიტეტს ეწვია და სტუდენტებს შეხვდა. თეაწულუკიანმა ახალგაზრდებს განუმარტა, თუ რა სიახლეებია 18 წლამდე მოზარდების საქმეების გამოძიების კუთხით, რა მიდგომები ინერგება დაზარალებული მოწმე და ბრალდებული ბავშვების მიმართ. იუსტიციის მინისტრის თქმით, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსით ჩნდება ახალი მიმართულებები პროფესიებში. კოდექსის ამოქმედების მომენტიდან არასრულწლოვანთა საქმეზე მუშაობას მხოლოდ სპეციალიზებული პროკურორები, მოსამართლეები, პოლიციელები, ადვოკატები და სოციალური მუშაკები შეძლებენ. მინისტრმა მომავალ ახალგაზრდა პროფესიონალებს ურჩია დაინტერესდნენ ამ შესაძლებლობით და საკუთარი წვლილი შეიტანონ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის ამოქმედებაში. გაზრდებს იუსტიციის სამინისტროში ეს უკვე კულტურად იქცა, რომ ჩვენ იმ სამუშაოს შესახებ და განსაკუთრებით ახალგაზრდების ბავშვთა უფლებების შესახებ ყველა ნოვაცია, რეფორმა და ის იდეა, რომ ჩვენ მუშაობთ მათი უკეთესი მომავლისთვის, პირველ რიგში ახალგაზრდებს გავაცნოთ და მათგან მოვისმინოთ შენიშვნები და სიახლე, ახალი იდეები.